ვესო ჯუბინიძე წლების მანძილზე ერთგულად დგას ქართული შოუ-ბიზნესის სადარაჯოზე. თუმცა ამასთან ერთად არც ამოდელო სფეროსი ვიწყებს. თუ დაჯილდოვება მეგაწელს მე-13-ეს ჩატარდა ფოტოგენურობის კონკურსმა მის თარმა უკვე მე-16-ე გამარჯვებული გამოავლინა. პირველ რიგში ძალიან დიდ მადლობა უნდა გადაუხადო Music Box, რომელიც თავის ენაკვიმატური ფორმატით ყოველთვის ჩვენს გვერდშია და მე მიხარია, რომ საერთოდ არსებობთ. ჩამთავრდა მე-16-ე ფოტოგენურობის არასტანდარტული კონკურსი. მთელს ქვეყანაზე ერთადერთი კონკურსი, სადაც სტანდარტები არ მოეთხოვა არავის, მაგრამ როგორმა გოგონამ გაიმარჯვა და როგორი გოგონები იყვნენ, მე მგონი ძალიან ბევრ სტანდარტული კონკურსის მქონე სახელწოდების ორგანიზატორებს შეშურდებათ. კონკურსი ნამდვილად არასტანდარტულია, რადგან მასში მონაწილეობის მისაღებად აუცილებელი არაა მკაცრად დადგენილ პარამეტრებს აკმაყოფილებდეთ. საკმარისია მხოლოდ გამომწვევი მზერა, ლამაზი ფონი ფოტოზე და შეიძლება კონკურსის ფინალისტებს შორისაც კი აღმოჩნდეთ. თუმცა იმ ანკეტის მიხედვით, თუ ვინ მსჯელებთ, რომელსაც გოგონები ავსებდნენ, გამარჯვებულის გამოვლენისას იუმორის გრძნობასაც აშკარად დიდი ყურადღება ექცეოდა. აბა, სხვას რას მივაწეროთ, რომ ანკეტის ბოლოს კონკურსანტებს რაიმე არაბიძინური ანეკდოტი უნდა დაეწერათ. ანტიპოლიტიკური კონკურსი ის მონაწილე გოგონათა სია კი მხოლოდ თბილისის მაცხოვრებლებით არ შემოიფარგლებოდა. თუ დააკვირდით ეს ადამიანები არიან მთელი საქართველოდან, აქ არ არიან თბილისის მასშტაბი. ორი ხაშური, ბათუმი, ოზურგეთი, რუსთავი, ჩოროწყუ, ჯერჯერობით მესტიდან არავინ არ ყორია, თუ ნახეთ თურქისტუმალი ყავდა მშვენიერი გოგონა ელენე. რაც შეეხება ჟიურის, მისი წევრები მარკუს მეტრეველი, ეკა კვალიაშვილი, მამუკა ლომაშვილი და ზაალ წულუკიძე იყვნენ. არ ვიცი შეამჩნიეთ თუ არა, მაგრამ ბოლო დროს ეკა, მარკუსი და ბესო ნამდვილად ხშირად გვხვდებიან ერთად. ბესო, როგორც მივხვდი, ყველაზე აქტიურია საერთოდ ესეთ კონკურსებში. აგერ ასეთებს გენაცვალეს სიყვარულის დღეები, მამების დღეები, მამების დღეები და ასე შემდეგ. ისინი არიან ძალიან მაგარი ადამიანები რა, ეს ორივე, ერთის და მეორეც რა. მომღერლები ხო არიან და არიან, მაგრამ ადამიანები არიან, რაც ყველაზე მთავარი. შეეხება კიდე ბესოს, მე ძალიან მივესალმები, რომ ბესო ესეთ აქტუალურად არის ისევ ჩართული ამ პროცესში. და იმედი მაქვს, რომ ბესო მაინც ცოტა ამოქაჯავს ამ შოუ-ბიზნესს, იმიტომ რომ გარშემო ყველაფერი არის კუდარი სამწუხაროდ. არასტანდარტულ კონკურსს გარკვეული კრიტერიუმები რა თქმა უნდა მაინც გააჩნდა, რომლის მიხედვითაც გამარჯვებული ვლინდება. მე პირადად ვარჩევდი უფრო როგორი კრიტერიუმით, ისე აი მათი მოქცევით, როგორ იქცეოდნენ, მანერებით. შევდით, ეს არის მთავარი. მე-16-ე მისთარის ტიტული სოფო მარუაშვილმა მოირგო. გამომდინარე იქიდან, რომ 10-ვე ფინალისტმა გარკვეული ტიტული და საჩუქრები მიიღო, უკმაყოფილო მშობელთა პრეტენზიებსაც არავინ შეუწუხებია. მადლობა ორგანიზატორებს, პირველ რიგში ბატონ ბესო ჩუბინიძეს. ძალიან გამიხარდა. რაღაც მომენტში ველოდებოდი, მაგრამ დარწმუნებული რა თქმა უნდა არ ვიყავ. არა, არც აქვაპირებდი, მაგრამ ძალიან კარგი რომ მივიღე მონაწილეობა და მგონი რომ არა, არ ვიცი.